Эми его на бабуево, чему швилево, чему его на джмево, сакартвелос, саукетесо швилно, твен вецар мой дед, рогори амахива, рогори целщик амартули. Вы знаете, что это аж по-другому.
ჩვენ. იმ ხალხის მასში ფრაიაზე ფაგუნდუგილად ეშალიაზე. მაგრამ საქართველოს იდეა ეს დიდი იდეა ძალიან. საქართველოს შეგება ძალიან ბევრი პატარა ღირსეული ამაყი სოფლისგან და ბევრი თქვენგანი წარმოადგენელი ახაც ამოვიდა. მაგრამ საქართველო არ არის პატარა სოფელი, საქართველო არის ძალიან საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელმაც მოახერხა ბანდების რევოლუციით ხრიალეთ ახალი ხალხის ხელისუფლების დაყარება პოსტსაბჭოთა სივრცეზე. ჩვენ მოგვაძეს უკრაინა, ჩვენ მოგვაძეს შუა აზიის ქვეყნება, ჩვენ მოგვაძეს ბალტიის ქვეყნება, ჩვენ მოგვაძეს ახლო აღმოსავლეთში ყველა შენატრონა საქართველო. და ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა ამაში, ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც შევიდა მსოფლიოს არაკორუმპირებულ და წარმატებული ქვეყნების ათეულში. ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც შეძლო ნანაშაულის დამარცხება და ორგანიზებული ნანაშაულის დამარცხება. ჩვენ ვიყავით ქვეყანა, რომელსაც შენატრობდნენ და დღესაც შენაკრიან. და მინდა გითხრათ შემდეგი რამ, ჩვენ არ ვიქნებით პირველი ქვეყანა ისტორიაში, რომელიც გასამართლებს იმ ხალხს, ვინ დაიცვა და ვინ ძოლის მდგომარეობაში იყო მასწავლებლის დასწავლებში. ჩვენ გავათავისუფლებთ ქვეყანას, ეს უნდა გამართოს. ამიტომ, შემო მეგობრებო, მინდა ყველას უთხრა და მინდა მათაც უთხრა, ჩვენი ბრძოლა ძალიან გრძელი და ზოგიერთი შეიძლება დამღლელიც იყოს, მაგრამ ამ ბრძოლისთვის ღირს ყოველი წუთი ცხოვრება. ჩვენ არავის წრები არ ვართ, მით უმეტეს ერთმანეთის, მით უმეტეს იმისა, ვისაც საქართველოს კარგი რამ უნდა. არ არსებობს პარტიული საზღვრები. მე მიხარია, რომ საქართველოში არის კრედიტი ოპოზიცია, მაგრამ მე როგორც პრეზიდენტს, ამ ქვეყნის პატრონს, ისევე როგორც თითოეულ თქვენს, მათ შორის პარტიის წევრებს, უნდათ რომ საქართველოში იყოს კრედიტი მთავრობა. უნდა რომ საქართველოს ათობით ბევრია გამოსასწორებელი. ჩვენ ბევრი გეგმები ჰქონდა და ეს მათ შეასრულეს გეგმები. ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენ ოჯახში, ევროპულ ოჯახში. საქართველო უძველესი ევროპელები არიან. ჩვენ საბჭოთაები არ ვართ, ჩვენ ვართ უძველესი ევროპელები. ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, დღეს ყველასთვის იყო დიდი გამოცდა. ეს იყო გამოცდა იმისა, რომ საქართველოში შესა პუტინმა, როდესაც მან 4 თებერვალის წლის წინ ვერ აიღო თბილისი, ვერ აიღო თბილისი, იმიტომ რომ ჩვენ დავლეკით აქ, იმიტომ რომ ჩვენ ჩავყიდეთ ერთმანეთს ხელში, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრები ჩამოვიდნენ აქ ჩვენ დასახმარებლად. აგუტინი კი ჩამოსულა, ჩამოვიდა პრეზიდენტი კაცინსკი. და დღეს უღირსობა, როდესაც იმ ადამიანმა, რომელმაც მოხდა ის საჰაერო დაცვის სისტემები, რომლითაც ჩვენ ჩამოვყარეთ პირველად ისტორიაში 12 რუსული თვითმფრინავი, ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც რუსებმა ძლიერ ვერ დაიპყრო სულ მასშტაბე ინტერვენციის შედეგად. ამ ქვეყნის პრეზიდენტ იუშენკოს საქართველოს მთავრობა გუშინ გაუგზავნა საფრის ანგარიში და შამპოლის ანგარიში, რომელიც მასზე მართული ქართული ქვეყნა. ასეთი საქართველო გვინდა, სადაც მეგობრებს ასე ხდებიან. ჩვენ ონიშენკოს ბოდიშებს უნდა უხდიდეთ, ევროპას დედას უნდა ვაგირებდეთ და იუშენკოს აბანოს ანგარიში უნდა უგზავნიდეთ. ასეთ საქართველო გვინდა, რომელიმე ჩვენ. ამიტომ რო არ მინდა ეს ერთ ძალიან კარგად გამოშტავ პროსპექტზე, სადაც გავიხედავდე, ჯერ მე ახლო მხედველი არ ვარ. ზოგიერთები თქვენ კიდევაც რომ საკმაოდ შორს მხედველიც ვარ. და შეიძლება სადაც გავიხედავ მარცხნივ და მარცხნივ, არის ძალიან ბევრი ხალხი და მე ვცხოვ მთავრობას. ამას თუ განიხილავთ როგორც ჩვენი ტრაგედია, ეს არის ჩვენი გამარჯვება, ჩვენი გამარჯვება. საერთოდ გამოვიდეთ, რა გვაქვს, რომ ჩვენ ხალხს ღირდება.